თბილისში ვიზიტად მყოფმა ელთოს უმაღლესმა კომისარმა კნუტ ვოლებერგმა დღეს პირველი კომენტარი გააკეთა აფხაზეთის ერთწოდებული უშიშროების საბჭოს მდივანთან სტალინს და ლაკობასთან გამართული შეხვედრის შესახებ. ევროკომისრის განცხადებით რუშინ სოხუმში გამართულ შეხვედრაზე მხარეებმა დანის რაიონში მცხოვრები ქართული მოსახლეობის პრობლემები განიხილეს, რომელთა შორის მშობლიურ ენაზე განათლების მიღების შესაძლებლობა და საკუთრების უფლებების დაცვის საკითხებია. Representatives of the authorities in Sukhumi. აფხაზეთის დე ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრისას განსაკუთრებული შეშფოთება გამოუხატა ეთნიკური ქართველების მდგომარეობით გალის რაიონში. თუ რამდენად ხელმისაწვდომია მათთვის განათლების მიღება და რამდენად დაცულია მათი საკუთრების უფლებები. ეს ის პრობლემებია, რომლებიც განვიხილეთ და იმედი გვაქვს, რომ მომდევნო პერიოდში უფრო ჩართულები ვიქნებით აღნიშნულ პროცესში.